სამი წელია რაც დავკავდი ამ სპორტით 2017 წლიდან ვარჯიშობ მანამდე ვარჯიშობდი ნუ 13 წელი ვიყავი ძიუდოთი დაკავებული შემდეგ რაღაც მიზეზების და გამო ნუ ავარიაში მოყვევი და ვეღარ შევძლებდი გაგრძელებას და ავირჩი ეს სპორტი სადაც ძალიან გამიმართლა და წარმატებასაც მივაღწი რაღაც დონეზე და ყველაფერი წინ არის ჩეს Champion Paul Rob for Intercontinental and Champion Paul Ball WMMA Way Go Go Chile Soso ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი არის ჩემ ან კარიერაში საერთოდ დაკავებული ვარ ამ სპორტით ну პირველი ბრძოლა იყო რომელიც ირანელთან როგორც ვახსენე ანუ 30 კილოთი ძიმე იყო ну სამი ღამე გათენებული მქონდა ისე მომიწია ბრძოლა და სამწუხაროდ დავმარცხდი მაგრამ ძალიან უმნიშვნელოდ ანუ როგორც ინსტანტან შედარებით და ასაკთან შედარებით ну გამარჯვებულად მაინც ვერ გამომაცხადე სამ ბრძოლაში ეს იყო ყველაზე დასამახსოვრებელი მე შემდეგ სამჯერ გამოვიწვია ეს სპორტსმენი ბაქოშიც ვიყავი ჩასული, მაგრამ სამჯერ უარი მაქვს კლუბის შერეული საბრძოლო ხელოვნების. სადაც ჩვენ კლუბში ირიცხება 45 მოსწავლე. ეხლა ვინაიდან და რადგანაც არის ნუ კორონამ შეგვიქმნა ასეთი სიტუაცია. ვარჯიშებს ვატარებ ღიაცის ქვეშ და რადგან შეზღუდვები არის 10 კაცზე მეტი არ უნდა იყოს ესე პატარა ცირე ჯგუფება 5-5-6-6 კაცი ვარჯიშობს ჩვენ არ ვარქმევთ გადასახადს სოციალურ დაუცველებს და ისეთ ხალხს ვისაც არ აქვს შესაძლებლობები არ ვარქმევთ კი არა პირიქით ანუ შეძლებს და გვარად ეხმარებით ინვენტარი რადგან თუ იმის საშუალება არ აქვს აქედან გამომინარე არც იმის საშუალება იქნება ალბათ რომ შეიძინოს თუნდაც ფელჩატკები გამცავები ამით ახმარებით ჩვენ შეძლებს დაგვარად რა თქმა უნდა. შეჯიბრზე გაყავს ჩვენ სპორტსმენები. რადგან MMA-ში არ არის დაშვებული 18 წლამდე, ანუ რა ჩხუბსაც რა სპორტისაც მე არ დაკავებული. ჩვენი კლუბი ან ვოვერშერ შეერო საბრძოლო ხელოვნებას და გაყავს კიკბოქსინგში, ჭიდაობაში, ანუ ძიუდოში არ გაყავს, მაგრამ არის გრეპლინგი, არის ჯიუ-ჯიცუ. ყავდა გრეპლინგში გაყვანილი, გვაქვს წარმატებები სხვათა შორის. რამდენიმე შეჯიბრზე ერთ-ერთი შეჯიბრი იყო აქ ჩატარდა კახეთში სადაც ხუთი მოსწავლე მყავდა რჩეულები გაყვანილი ხუთივე ჩემპიონები გაგვიხდნენ MMA-ში გავიყვანეთ ბიჭები იქაც ნუ ორი მეორე ადგილი ჰქონდა 4 მაისო პირველი ადგილები აიღეს 18 წლამდელი სპორტსმენები რომლებიც არიან ისინი გაყავს კიკბოქსინგში ძირითადად არასდროს არ უნდა დავნებდით ყოველთვის ბოლომდე იმიტომ რომ არ არსებობს ეს წარმატება მოდის დიდი შრომის შედეგად. თუ არ იშრომებ, არ ხდება ესეთი რაღაც წარმატებას მიაღწია.